მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ხლა გვიანი ღამე არის, მაგრამ რასაც უყურე ხლა რაც ხდება საქართველოში ეს ჟურნალისტების ჩამოსვლაზე, პოზნერის და ჯგუფის ჩამოსვლაზე, რაც რეაქცია მოყვა, არ შემიძლია რომ ამაზე კომენტარი არ გავაკეთო. ბევრი მეუბნება არაფერი არ თქვა, რაღაც კუნტებს მოაბავენ. ცოტა სხვანაირად შევხედოთ ამ სიტუაციას. ეხლა ჟურნალისტი ჩამოვიდა, რაღაც თქვა, არა თქვა, ეს ერთი თემა არის, რა რეაქციები მოყვება საერთოდ, ხო? ესე იგი ის ვიღაც გავრილობის სულელური ჩამოყვანა რაც იყო, რა მოყვა, მე ამას ხო დავინახეთ. აი გავრილოვი გააძევეს, ოკუპანტი დავამარცხეთ, მივიღეთ რა, რომ რუსეთმა სანქციები დააწესა და ფაქტიურად რუსი ტურისტები, რომლებიც ერთ-ერთ მსხვილ ნაწილს წარმოადგენდნენ საქართველოს ეკონომიკაში, იმათი ნაკადი შეწყდა, ძალიან შემცირდა. ეს ერთი რა, რა გააკეთა ეხლა, ვინ აკეთებდა ამას? ყველა იძახის სააკაშვილზე რატო ამბობ? სააკაშვილი ზიზდა ეგეთ რაღაცებს გეგმავს, ვერ უნდა მიხვდეთ. დაგეგმა ერთი ხა ტურისტული, რომ სიტუაცია დაიძაბოს, დაიმშეს ხალხი, ამაზეა მემართული, ხომ? გავრილოვის ამ რაღაც სულელური მას ჩამოყვანიან თავისი აქციებიანა მოყვა, ესე იგი პუტინმა მთლიანად შეწყვიტა ავიომი მოსვლა, თვითმფრინავებით გადმოფრენა, ესე იგი საქართველოში. ეხლა ჩამოდის პოზნერი მისი ჯგუფით. არა და ვღეთვით პირდაპირ, პოზნერი ეს არის ცნობილი ჟურნალისტი. რაღაც გამონათქვამები აქვს და პასუხი უნდა აგოს მაგაზე. იაპონიაზეც აქვს გამონათქვამები, რომ კურილის კუნძულები ესე ადვილად ვერ დაიბრუნებს იაპონია და სუ იაპონიაში ჩადის, მე გგონი დააჯილდოვეს კიდევაც რაღაც იმით დიპლომებით. და ესე იგი ჩამოდის პოზნერი, რას ვაკეთებთ? ესე იგი თუ დაარღვიეს რეჟიმი, უნდა დაჯარიმდნენ, მაგრამ ჩამოდის, ვაყოლებთ აქციებს და ვებრძვით და ვამარცხებთ იმას, რა ქვია, ოკუპანტს. რა მოყვება ეხლა ამას? ესე იგი წარმოიდგინე, ხა ჟურნალისტების წრე რუსეთში, რომელიც იქ ცხოვრობენ და ქართველები, რომელიც იქ ცხოვრობენ, ხო? რა რეაქცია მოყვება ამას? რა სიტყვიან საქართველოზე, ხო? კარგი, ხა თქვენ ამით ვთქვათ, რომ ჩვენ სწორედ მოვიქეცით, დავსაჯეთ, ოკუპანტები გავყარეთ და ასე შემდეგ. როგორი საზოგადოებრივი აზრი ჩამოყალიბდება? ასე არა მარტო საქართველოში, არამედ ვინც იქ ცხოვრობენ, იმ ქართველების მიმართებაში როგორი აზრი ჩამოყალიბდება? მეორე, პოზნერი ჩამოსული იყო სააკაშვილის დროს, 2008 წლის ომის შემდეგ ჩამოსული იყო საქართველოში. ამაზე რატო არავინ არაფერს იძახს? ხო იყო ჩამოსული და იქ რესტორანში წავდა და რა ვიცი მე, რა ექსპორტებით აცილებდნენ და უკეთებდნენ. ეს არაფერი არ ყოფილა. ეხლა შევხედოთ კიდევ ამ ღონისძიებას, რა შეიძლება მოყვეს. ეგ დამატებითი სანქციას უნდა ველოდოთ ეხლა პუტინისგან, აი ეს რომ აუგდო სააკაშვილმა ბურთი, რომ აქეთ ჩაფცხოს თავში. ხო პირველი ხო იყო ეს იმაზე, რა ქვია, თვითმფრინავი. ეხლა კიდე რაღაცა უნდა მოიგონონ, რომ ელოდება მთელი ქვეყანა ტურისტულ იმას სეზონს, რაღაც ამ კოვიდის სიტუაციაში რაღაც სული მოითქვან ბიზნესმენებმა, ხალხმა, რომ და შემოსავლების შემოვიდეს და ხალხი დასაქმდეს და ეხლა სააკაშვილი კიდე დამატებით იმას აკეთებს, პუტინს აუგდო ის ბურთი, რომ ჩოგანი მოიქნიოს ჩვენსკენ. ამას მიაქციეთ ყურადღება. მე შევხედოთ საერთოდ რა მიდგომები არის. აი ვერ ჩერდები, იმიტომ რომ სიმართლე ხო უნდა ითქვას. ესე იგი ვინ დაიწყო ომი, არ დაიწყო ომი, არ მაინტერესებს საერთოდ. არსებობს საქართველოს სამხედრო დოქტრინა. ამ დოქტრინის მიხედვით აგრესია ვრცელდება რუსეთისგან. ხო მოხდა ეს? რა არისო მზად ჩვენი შეიარაღებული ძალები, რომ რუსეთისგან შეიძლება აგრესია ყოფილიყო? არა, აქ მნიშვნელობა რომ ვინ დაიწყო და რა დაიწყო, ხო? სად იყო პირველი დაცვის ხაზი, მეორე დაცვის ხაზი, თბილისი გახსნეს, სამ დღეს ვერ გაუძლო. გავანებოთ თავი, სამი წელი მიმდინარეობდა მეტი აფხაზეთში ომი და მთელი რუსეთი გვებდა და თავის კაზაკებიან და თავის ჩრდილოკავკასიებიან და რაღაცა ომს მაინც აწარმოებდა. დამშეული, გაუბედურებული ქვეყანა, არც ეკონომიკა იყო, არც მული და სახელმწიფო ფაქტიურად არ არსებობდა. სააკაშვილმა სამ დღეს ვერ გაუძლო. იძახიან რუსეთს ვინ უნდა გაუძლოს? როკის გვირაბის აფეთქებას ვერ შეძლეს. ეს სამხედრო ტაქტიკის კუთხით ვიძახი. და ისა, ეგერ ჩეჩნები რუსეთის შიგნით რამხელა ომს აწარმოებდნენ. ეგერ ფინეთმა სტალინს გაუკეთა, სტალინი მთელი ეს ებრძოდა და ვერაფერი ვერ მოუხერხა სტალინმა და მაინც შეინარჩუნეს დამოუკიდებლობა. სააკაშვილმა სამი დღე ვერ გაძლო. მიატოვა ეს ბიჭები დასახოცად და გახსნა საზღვრები, თბილისი გახსნა, თვითონ რიქში იდგნენ იქ აზერბაიჯანის საზღვარზე, როგორმე გაქცეულიყვნენ.
ეს არ უნდა ითქვას. ან ვინ ვინებდვის ეს ჩვენ ვიყენებთ ესე იგი წარმოიდგინეთ როგორი ვითარება ხო? სააკაშვილმა მთელი ენერგეტიკა რუსებს გადასცა. ჰესები, ხრამ ჰესის კასკადი რუსულ კომპანიებს გადასცა. კვარცი და მადნეული რუსულ კომპანიას გადასცა. გასადენი რუსულ კომპანიას, მაგისტრალური გასადენი რუსულ კომპანიას გადასცა. თბოელექტროსადგურები რუსულ კომპანიას გადასცა. კიდე რამდენი ერთი ჩამოთვარო ჯარს, რომელიც ესე იგი ომის მერე თაფლწყიდულობდა რუსეთში, რომ ჯარისთვის რუსული თაფლი ეჭმია. და ვიძახით ეხლა და კიდე სანქციებს ველოდებით. ეხლა პოზნერი ჩამოვა თუ მოზნერი ჩამოვა, რა მნიშვნელობა აქვს, ხო? ამ პროცესზე არის ლაპარაკი. რაღაცა ცოტა მე რა რითი ვებრძვით ჩვენ ოკუპანტს? ოკუპანტთან ბრძოლა ესე ვის გაუგონია? ვიყენებ სასტიკ იარაღს, უსასტის კესი იარაღი გვა გამოყენებული. მიდიან იქ იმასთან, დაპყრობილ ტერიტორიასთან და უკანავს უჩვენებ და დავამარცხეთ, ის რა ქვია, ოკუპანტი დავამარცხეთ. წინა მანაწილი მაინც დაანახეთ, გეცო თქვე დედმამიშვილებო თუ ვინც ახართ, გეცო. ანუ ის უნახია ეგეთი ბრძოლა ოკუპანტთან, ოკუპანტის უნდა შეისწავლო კიდევა, ჟურნალისტებს უნდა შემოუშვა, განწყობაც უნდა შექმნა და ისე უნდა ვიმოქმედოთ, რომ ჩვენ შეგვეძლოთ ბრძოლის გაწევა და არა ეს რაღაცა რაღაც სამარცხვინო არც კი ვიცი რა დავარქვა ამას რა, ამით ვებრძვი, დავამარცხეთ ოკუპანტი, გავიმარჯვეთ, ეგა ვიყვიროთ, ოდემდე უნდა გაგდელდეს ეს გეცო. ბრძოლა არ არსებობს ტერიტორიების სისხლის გარეშე. არ არსებობს, ეგერ შევხედოთ ყარაბახში რა მოხდა და როგორ გაკეთდა, ხო? ჩვენ ამისთვის უნდა ვემზადოთ, დიპლომატიაც უნდა იყოს, ყველა მეთოდი უნდა გამოვიყენოთ. საზოგადოებაც უნდა განვაწყოთ ჩვენს მხარდასაჭერად. ჩვენი მოწინააღმდეგეები უნდა განვაწყოთ ჩვენს მხარდასაჭერად და ყველა ფონი უნდა შეხვნათ იმისა, რომ ჩვენ შეგვეძლოს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. აი ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება და ბოლოს და ბოლოს სიმწიფე ჩვენმა ერმა ხო უნდა გამოიჩინოს, გეცო. არ შეიძლება რაღაც ვიღაცის იმპულზე სააკაშვილის აგდებულ ესე ვიხმარ ამ სიტყვას ტოპკები, რა თვითონ უყვარს ამ სიტყვას ხმარობ, აგდებულ ტოპკას პუტინის დარტყმას უნდა ველოდოთ. აი ეს არის, რასაც სააკაშვილი აკეთებს. მე კიდევ ერთხელ ბოდიშუხტის საზოგადოებას, ეს ჩემი პირადი აზრი არის, მაგრამ ესეთი ბრძოლა ოკუპანტთან, ეს არის სამარცხვინო. სამარცხვინო არის და ოკუპანტთან ბრძოლა და დამპყრობელთან ბრძოლა ტვინი ჭირდება, სახელმწიფო მანქანის სწორი მოქმედება ჭირდება, საზოგადოების უაღრესად მაღალი ერთიანობა ჭირდება და არა ეს რაც ეხლა ხდება. ამას სამხედროც ჭირდება, ავტომატიც უნდა ვიხმაროთ, იარაღიც უნდა ვიხმაროთ, ჭკუაც უნდა ვიხმაროთ, დიპლომატიაც უნდა ვიხმაროთ და აი ეს გრძელვადიანი თუ მოკლევადიანი პროცესი ჩვენ სასარგებლოდ უნდა დავასრულოთ. აი ეს იქნება ჩემი მიმართვა და გამგები ამას გაიგებს. დიდი მადლობა.